უნივერსიტეტში ვიყავით მეგობრებო ამ შუაღამისას და გააჯერეთ. განახეთ რები ვიყიდეთ, ეს პური ვიყიდეთ. მზის უმზირებით როა შავი. რა წუთის გააკეთე? ის ნახე. იქნა გადმოიტანე. ესეთი ქირქი წაყველი, მეორე ნაირი ცოტა ყვითელი როა, ეს ავინახეთ თეთრი როა. და ეს არის უფრო ყვითელი. ესეთი მეორე, მესამეც ვიყიდეთ, ანუ სამი ცალი ნახეთ. ყველა სხვადასხვა არის. ერთი და იგივე არც ერთი არ არის. აი ეს ვიყიდეთ. ბურგერის პური. ტასო ძალიან უყვარს რა სკოლაში ეს მიღდეთ. რასაც ამას ჭამ ხოლმე და რომ მოდის კიდე უნდა ხოლმე სხვათა შორის იმდენად უყვარს. და ნიკორას ვიყიდეთ ორივენაირი წითელიც და ყვითელიც, აი ესეთი. მე კიდე ვიყიდეთ. აქ ლიზონას ახალი აიფონი. ეხლა აკეთებს რაღაც აკაუნთები, რაღაცები შეყავს. ეს წას ლიზონას ტორტი გავხსენით. გავხსენით კი არა, დავჭერით რა. მოგეწონათ ეგ იმდენია? ესეთი ლამაზი ნაზი. ეხლა უკვე ისენი აქვს. შემოჭმული მიჭმულები. ესეთი. და ვიყიდეთ ესეთი ორი კამპოტი. კამპოტზე წავედით და მოვიტანეთ კიდე რაღაცები დავამატეთ. ლიზა ქმარზე ესე შორებს, ხო? რა, კამპოტი? მომესნაირი ბურწა-ბურწი? Я отвечаю за безопасность всех компьютеров в сети ГАН. აი, ესეთი ბურწა-ბურწი გავაკეთე და ლიზასაც დავმატიო. სასუსნაოებს მოვიტანო, აბა რა მოვიტანო ახლა მაინტერესებს. ეს სგუშონით როა, ხო? Yes. ხო, ეს ძალიან გემრიელია, შიგნით აქვს გუშონი და პეჩენიაზეა. გოგო, რამდენი კაკლები სგუშონიანი და ორი დინამიქსი, ხო? ძალიან ძვირი არ იყო. არ იყო ძვირი და ცხელი პური. აი, გვეჩინა ცხელი ქონდა და დღესაც არ ვიცი ესე, რა ვიცი, ცალკე შემთხვევაში თუ განთქვა ხოლმე. ეხლა ამ ყავას ცხელი აქვს. ჰა? მერე შევდივარ შეცხელი აქვს. შემთხვევა? ეხლა ამ ყავას გავაკეთებ. ერთი? ჩაინიკი ავადუღე უკვე. მოიტანე შენც, ნუ გაგიკეთებ, კაია. რომელ ჭიქაში ვქნათ? მე ვიკეთებ ჩემ ჭიქაში. შენი რომელია, არ ვიცი. ეს. ეს შენი ჭიქა. ეს შენი ჭიქა? ეს ჩემი ჭიქა. მაშინ ეს ჩემია. კაი. ისე ქენი, გახსენი ჩავყაროთ, თავი მოახია. Come on. იცი რა ვქნათ? YouTube-ი ხელფასად დამინიშნა, შტატივი ვიყიდოთ. დე. ო, ცუდად გახსენი. ხო. I have. ესე აღარ მეც მეყვარხარ, ჩემო ისიც ცხელი. აუ, პინპინი მქონდა და არ მაჭამე დღეს დილა? ხინკალზე? ხო. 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 ესე აღარ გახიო მეორე. ნახე როგორ დაიყარა. მარტო თავი წააჭერი. დილიდან ესე მევტენი ეს ტასოს ერთი პლანშეტი, ეს ძველი პლანშეტი, რომელიც გაუტყდა, მაგრამ მუშაობს და ტენი. სულ მინდა რომ ყველაფერი იყოს ხოლმე დატენილი. ესე. ეს ერთი ყავა. ეს მეორე. აუ, მე მგონი წყალი არ გვეყოფა. აა, გვეყო, კი. აჰა. რა, არა, ეს რძიანია, დამატება აღარ უნდა. მართლა გევნევი, ლიზი. ესე ჩვენი რძიანი ყავა. დღეს 12-ია? ხო. შენი და მამიკოს დაბადების დღე მორჩა. გუშინ იყო ჩემი ქმრის დაბადების დღე და ნუ გუშინ წინ ხო იცით რომ ლიზასი და ეხლა ჩემი მოდის 21-ში. ოლადებს ვაკეთებ მეგობრებო, ტასონას დაკვეთით. ორი ცალი ჩავასხი ცოტა ანუ რაღაცა დიდები არის რა, ანუ ტოფაში ორი ცალი ჩაეტე, რაღაცა ოთხ ცალს ვატევ ხოლმე და. ნახეთ როგორები გამოვა, ცოტა სქელი ისა მაქვს მასა, ნახეთ. თხელი არ არის. და ეს სქელი რო გავაკეთე, მერე მითხრა ტასონამ, რომ ისა თხელი მინდოდაო და მთელ ტაფაზე გადაანაწილეო. მაგრამ ეს ის არ არის. მასა. უფრო სქელია და არ გამოვა. გამაფხვერებელიც დავუმატე. ვანილი, სოდა, არაჟნითარი და ფქვილი. ორი კვერცხი და ძალიან ცოტა ზეთი უქენი, მაგრამ ნუ ზეთი არ იწვევ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ჩავასხი. ნახოთ როგორები გამომივა ფუნფულიკოები. როგორც ვვარაუდობდი, ნახეთ. ძალიან აი ძალიან კარგი გამოვიდა რაღაცნაირი ფაფუკი და ფუნფულა. ისეთი გემრიელი ოლადები გვაქვს. ამაზე ჩანგალიდავდე, აი ამ ეს ჩანგალიდავდე და მოისვა რა თეფში. გამევუხან ტასონას, თორე ვერ ითმეს სანამ სხვები გამოცხვება და სანამ ამ ორ შეჭამს, სხვებიც გამოცხვება და ეწევა. გუშინ გვიან წყალი რო შეწყდა, იმის მერე არ არის და ეხლა ისე ნერვები მეშლება. ეს ყველაფერი მერე ხო გასარეცხი იქნება, მაგრამ რა ვიცი მე. შეიძლება ესე აი ხშირ-ხშირად წყლის დაწყვეტა? დამიცალე. ფუნფუნები და გემოთი ძალიან გემრიელები გამოვიდა. მე ბოლოს ზეთს აღარ ვუკეთებ ხოლმე, თავიდან ცოტა ზეთს რო დავასხა, მაგ ზეთს ბოლომდე იმაში მე ნახეთ პური ფრიალებია უზეთოდ.